ჩემი გადაწყვეტილებით 31 აგვისტო გამოცხადდა ქართული მშვიდობის მყოფელის დღედ. ზუსტად ამ დღეს 17 წლის წინ პირველი ქართული ოცეული წარგზავნილი იქნა საერთაშორისო მისიის ფარგლებში კოსოვოში და ზუსტად ამ წლების განმავლობაში ჩვენმა ქართულმა სამხედროებმა მოიპოვეს საერთაშორისო საზოგადოებისგან უმაღლესი შეფასება თავიანთი პროფესიონალიზმით, უმაღლესი ნდობა იმ საპასუხისმგებლო ფუნქციის განხორციელებისთვის, რომელსაც ისინი ზოგადად მშვიდობის უზრუნველყოფის საქმეში ასრულებენ. ეს არ არის მხოლოდ სამხედრო მისია და ეს არ არის მხოლოდ უსაფრთხოების უზრუნველყოფის მისია, ეს არის ჩვენი დემოკრატიული განვითარებისთვის მნიშვნელოვანი მისიაც, იმიტომ რომ ჩვენ აქ ამ პროცესში თანამონაწილეობით არამხოლოდ უსაფრთხოებას უზრუნველყოფთ მსოფლიოში, არამედ მსოფლიოს დიდ ნაწილში დემოკრატიულ განვითარებას უწყობთ ხელს, რათა თითოეულ იმ ნაწილში, სადაც ჩვენი ბიჭები ამ მისიას ასრულებენ, იყოს იზღირებულებები, დამკვიდრებული რაღირებულებებიც, ხელს უწყობს ზოგადად ადამიანის ღირსეულ არსებობას, დემოკრატიის განვითარებას. ნატო და მასთან პარტნიორობა, ეს არის პირველ რიგში ჩვენი ეროვნული ინტერესებისთვის მნიშვნელოვანი და ყოველი საერთაშორისო მისია ამ შემთხვევაში ნატოს ფარგლებში არის სწორედ ამ მიმართულებით გადადგმული კონკრეტული ნაბიჯი. ანუ ჩვენ ერთად ვიქაცხოვებით. შეგოდეს, რა თქმა უნდა, ამ სულ დებოდეს.